Ეთერში ახალი 12-ე სტუდიაში თინა ბეგიაშვილი იწყებს მუშაობას. გამარჯობა. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ხარების დღესასწაულს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ტაძრებში წირვა-ლოცვა აღევლინება. სამეფო წირვა-ლოცვას პატრიარქის ქორეპისკოპოსი, გარდემისა და მარტყობის ეპარქიის მმართველი მღვდელმთავარი იაკობი ყოვლადწმინდა სამების ტაძრის ხარების სახელობის ეკლესიაში აღავლენს. სამებაში იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ზვიად ხუჯაძე, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ზვიად, გისმენთ. საქართველოს ტაძრებში დღეს ხარების დღესასწაულთან დაკავშირებით წირვა-ლოცვა აღევლინება. საქართველოს სამების საპატრიარქო ტაძრის ტაძარში წირვა-ლოცვა აღავლინა პატრიარქის ქორეპისკოპოსმა, მარტყოფისა და გარდაბნის მღვდელმთავარმა იაკობმა, ვინაიდან საქართველოში არ იმყოფება ამ დროისთვის საქართველოს პატრიარქი. საქართველოს ეკლესიაში და კონკრეტულად სამების საკათედრო ტაძრის ხარების ეკლესიაში შეკრებილი არის მორწმუნე მრევლი და ასევე სამღვდელოება. აქ იმყოფება საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი მეუღლესთან ერთად. მორწმუნეები დღეს ერთმანეთს ხარების ბრწყინვალე დღესასწაულს ლოცავდნენ. დღეს მოხდა ესე თქვა შერიგება ადამიანებისა და უფლისა, რამე თუ როდესაც 6-დან გამოაძევა უფალმა ადამიანი, დაიწყევლა ადამიანი და აი დღეს ხდება ზუსტად შერიგება, ამ წყევლის მოხსნა. რამე თუ მაცხოვარი იესო ქრისტე ჩაისახა ხორციელად. გულოცავ სრულიად საქართველოს ამ დიდებულ დღესასწაულს, ღმერთმა გაახაროს, დალოცოს და გაამთლიანოს სრულიად საქართველო, რათა ღირსეულად შეხვდეთ აღდგომის დღესასწაულს. დღეს როგორც ცნობილი აღინიშნება ხარების წყინვალა დღესასწაული, მას დაემთხვა დიდმარხვის მესამე კვირიაკე და ჯვირს ამაღლების დღე და როგორც მორწმუნეები ამბობენ, ეს საუფლო დღესასწაული და დიდმარხვის დღეები 18 მარტს დაიწყო და ეს 5 მაისს აღდგომის წყინვალა დღესასწაულით დასრულდება. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ზვიად ხუჯაძე გვერდებოდა. მადლობა ზვიად. პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ხარების დღესასწაულს ულოცავს. მილოცვა პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ფეისბუქის გვერდზე გავრცელდა. ხარება ჭეშმარიტის სიხარულის დღეა, წერს მილოცვაში ბიძინა ივანიშვილი. ხარების დღესასწაულთან დაკავშირებით პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების მუდმივ მოქმედმა კომისიამ 48 პატიმრის გათავისუფლება გადაწყვიტა. სასჯელ აღსრულების სამინისტროს ცნობით კომისიის ხდომაზე 300-მდე მსჯავრდებული საქმე განიხილეს, რომელთაც პირობით ვადამდე გათავისუფლებაზე სამინისტროს ადგილობრივი საბჭოების მიერ უარი ეთქვათ. პრიორიტეტი მიენიჭა პირებს, რომლებიც ადმინისტრაციის მხრიდან ხასიათებიან დადებითად და სასჯელის სრულ მოხდამდე დარჩენილი აქვთ 6 თვემდე ვადა. ამასთანავე ინდივიდუალურად შეფასდა მსჯავრდებულის მხრიდან დანაშაულის განმეორებითი ჩადენის რისკები, აცხადებენ სამინისტროში. კომისიის გადაწყვეტილებით სასჯელ აღსრულების დაწესებულებებს დატოვებს 48 მსჯავრდებული, მათ შორის 5 მძიმე ავადმყოფი და 5 ქალი. დღეს ხარებასთან დაკავშირებით დამატებით შეიკრება კომისია პირობით ვადამდე გათავისუფლების და 48 ადამიანზე იქნა მიღებული დადებითი გადაწყვეტილება, მათ შორის არის 5 ქალბატონი და 5 არის მძიმე დაავადებული ადამიანი, რომელთა მკურნალობა უბრალოდ შეუძლებელი იყო დაწესებულებებში და ამიტომ იქნა მიღებული გადაწყვეტილებები. ასევე უნდა თქვა, რომ 5 ადამიანი არასრულწლოვანი რამდენიმე დღის წინ გათავისუფლდა და პირველად მოხდა რაც საქართველოს ისტორიაში, როდესაც ეს 5 ადამიანი თითოეული საქმე იქნა შესწავლილი ინდივიდუალურად, მათთან პირადად გასაუბრებით და მათი ოჯახების მდგომარეობა იქნა შესწავლილი, როცა გადიან მათ რა გარემო ხდება და არსებობს თუ არა რისკი დანაშაულის განმეორების. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა თურქეთში ვიზიტის დროს რაბათის ციხის შესახებ კომენტარი გააკეთა. პრეზიდენტის განცხადებით რაბათის ციხის გუმბათი არ შეიცვლება. დეტალურად ჩავიარეთ ახალციხის მეჩეთთან დაკავშირებული და რაბათის კომპლექსთან დაკავშირებული საკითხები. აქ წამოსვლის წინ მთავრობიდან შემოვიდა ცხოვრება საქართველოს მთავრობიდან, რომ ჩქარა მოგვეწერა ხელი იმაზე, რომ ამ მეჩეთს გუმბათი უნდა მოენგრეს და სხვანაირი გუმბათი უნდა დადგეს, ისევე როგორც სხვა ცვლილებები უნდა გატარდეს შიგნით. მე ამას არ მოვაწერე ხელი და როდესაც შევხვდი პრემიერ-მინისტრ ერდოღანს, კიდევ ერთხელ დავწყვიტე, რომ სწორად მოვიქეცი, იმიტომ რომ ჰქონდა ძალიან საქმიანი და ძალიან სწორი განხილვა. დეტალურად დავათვალიერებ ის ციგრი, სადაც ეს რაბათიანი ლამაზეს ნაჩვენები და მინდა სრული პასუხისგებლობა თქვა, რომ არანაირი მსგავსი ბიტუმეტეს კატეგორიული მოთხოვნა თურქული მხრიდან არასოდეს არ ყოფილა.
Prezidentis ganchadebas kulturis ministri Guram Odisharia gamoikhmaura, rogorc ministma zhurnalistebs ganuskhada prezident Mikhail Saakashvilis Turkechi vizitis shesakheb mistvis tsnobilia da gaitsnoba tu ras saketkhebze khonda saubari prezidents Turkechi. Misive ganmertebit sabolo gadaqotileba spetsialistebma unda miigon, radgan sazogadoebashi ketkhis nishnebi ar gachndes. Ინფორმაციებს ჩვენ კიდევ დავაზუსტებთ დღევანდელი მოლაპარაკებების, იმიტომ რომ იქ მარტო ფერზე გუმბათის არ არის, არ იყო საუბარი, იქ იყო კიდევ სხვა შენიშვნები სპეციალისტების მხრიდან. ჩვენი მთავარი მიზანი, ჩვენი მრგვალი მაგიდების არის არა ის, რომ დაპირისპირება მოხდეს ხალხში და საზოგადოებაში, არამედ ის, რომ სხვადასხვა აზრი რაღაცნაირად გაერთიანდეს და რაღაც ძალიან ბევრ კითხვას, რომელიც არის საზოგადოებაში, პასუხი გაეცეს და თვითონ საზოგადოება და პროფესიონალები ამაზე შეთანხმდნენ ერთ რამეზე, რომ ეს კონსულტაციები, ეს საუბარი კიდევ გაგრძელდება. საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი აზერბაიჯანის დედაქალაქ ბაქოში მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე დასასწრება დღეს გაემგზავრნენ. ეკონომიკურ ფორუმის მთავარი მიზანია ცენტრალური აზიისა და სამხრეთ კავკასიის რეგიონის ეკონომიკური განვითარების პერსპექტივების განხილვა. ფორუმს აზერბაიჯანის პრეზიდენტი ილჰამ ალიევი გახსნის. მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის დავით ნარმანიას გამოსვლაც არის დაგეგმილი. გეგმავთ რამოდენიმე შეხვედრას, როგორც ხელისუფლების, ასევე ბიზნეს წარმომადგენლებთან. პირველ რიგში მე მექნება შეხვედრა ჩემს კოლეგასთან. აუცილებლად უნდა განვიხილოთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი მიმდინარე საკითხი, რაც ეხება ორმხრივ ვაჭრობას. ჩემი მოხსენება კონკრეტულად დაკავშირებულია ტრანზიტის განვითარებასთან დაკავშირებულ და ხელშემწყობ ინფრასტრუქტურას, მათ შორის განსაკუთრებული აქცენტი იქნება გაკეთებული ავტომაგისტრალის მშენებლობასთან დაკავშირებულ სამუშაოებზე, რამაც ტრანზიტის განვითარებას უნდა შეუწყოს ხელი. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის უკანასკნელი ინდექსის მიხედვით საქართველოს ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით 57 ადგილია. ამაჩვენებლების მიხედვით შეიძლება ითქვას, რომ საშუალო პოზიცია გაგვაჩნია, თუმცა ინფრასტრუქტურა კიდე უფრო მეტად არის მოსაწესრიგებელი იმისათვის, რომ ვაჭრობას, ტრანზიტს შეეწყოს ხელი. 171 საჯარო სკოლაში საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსში მონაწილე კანდიდატები წერით გამოცდას გადიან. სამინისტროს ცენტრალური აპარატის ვაკანტურ თანამდებობებზე კონკურსი 19 დიპლომატიურ ვაკანსიაზეა გამოცხადებული. გამოცდა სამი ეტაპისგან შედგება. კონკურსში გამარჯვებულები საგარეო საქმეთა სამინისტროში დასაქმდებიან. დილიდან რეგისტრაცია 800-ზე მეტმა კონკურსანტმა გაიარა. გამოცდაში მონაწილეობს დაახლოებით 850 მსურველი არის და გამოცდები რამდენიმე ეტაპად არის დაგეგმილი. დღეს გამოცდელები წერენ დავარქვათ ასე ერთ-ერთ უცხოურ ენას, ინგლისურის გარდა ნებისმიერს მათ არჩევანზე. უცხოეთში მასწავლა დამთავრებული, ამიტომ უცხო ენების კარგად ვიცი და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ გავა. ბოლო ეტაპი ეს არის გასაუბრება, რომელსაც გაივლის უკვე გამოცდებ გავლილი კანდიდატები საგარეო საქმეთა სამინისტროში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ამით დასრულდება ეს ღია კონკურსი.